Ambrolauris akciis in politikur terrorze mosakhleobat saubrobs. Sageris mtskhovroblebi amboben rom natsionaluri mozdrobis aktivistebis sakhlebshi tavadadiodnen da adgelobrivebs demonstratsiaze dasrebas uqrzalovden. Rayonis ramderime mkudri aktsiaze artsasvlis sanaslot tankhis gadatsemis konkretul shemtkhovebsats ixsenebs. Საკრებულოს თანამშრომლები ეწვივნენ თითოეულ ოჯახს, მეცინა გამოშვებას აღნიშნეს და უკვე ხალხი მოვიდა, რომ აბსოლუტურად დაკარგვის სამსახურის და პასუხისგებლობით რო შულს გამოუშვებენ სამსახურიდან. წინა ღამეს იყვნენ დაახლოებით 10-11 საათზე ღამის, იბარებდნენ სათითაოდ, შედიოდნენ ოჯახებში ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები. თვითო როგორც მოსახლეობა გოუმნება ახლა არ აკონკრეტებენ გვარებს და სახელებსაც კი ეშინიათ მათი ხსენების. ზოგს თავაზობდნენ თანხას, ზოგს როგორც თქვეს მისცეს ასასილარი, შემდგომ დაპირდნენ არჩევნების შემდგომ 500 ლარს.